კარგი, მე მინდა შეგახსენოთ, სადღაც რადიოში მოვისმინე ამას წინათ, გულიგამის გამარჩენებზე ხო არაპირებდა, მაგრამ ასაკი არ ხუნა, აპირებს ასევე საპრეზიდენტო კანდიდატს. სხვა და შორის მან ჩემთან ეთერში გააკეთა ეს ტელეკომპანია იმეჯი. მე ნამდვილად არ ვისურვებდი, რომ ყოფილიყავი კახიკალაძის კონკურენტი. რატო? წააგებდი? ახლა ერთი რაღაცა, მე მთელი ცხოვრება ოცნებობდი გამოსულიყავი ფეხბურთელი და ბოლოს გამოვედი პრეზიდენტი. ამ კაცმა მოახერხა რომ გამოსულიყო ერთ-ერთი ყველაზე დიდი ქართველი სპორტსმენი, ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ფეხბურთელი. ფეხბურთელი ცხოვრებაში ეხლა შეიძლება გახდეს პრეზიდენტიც. აი ეს არის მისი დიდითადი უპირატესობა ჩემ. საინტერესოა, გისმენთ ხა? მადლობა კომპლიმენტისთვის, ძალიან ისეთი კომპლიმენტი იყო. საპრეზიდენტო გეგმები ცოტა შორეულია, საერთოდ პოლიტიკაში მოსვლა. ამ ბოლო დროინდელი განხორციელებული სიტუაციების გამო ჩემი პოლიტიკაში თავს ცოტა ეჭქვეშ დადგა. გადაიფიქრე პრეზიდენტად დაყენება საკუთარი კანდიდატურა. ნუ რა შეეხება ხა დასმულ შეკითხვას? ყველაზე მეტად გეშინოდეთ იმ ხალხის, ვინც იძახს რომ არა აქ უახლოეს გეგმე პრეზიდენტ გახდომის, უნდათ იყოს ერთ-ერთი რიგითი ჯარისკაცი. იგი პასუხებ დასმულ კითხვაზე პასუხს. Ну, წარმატებებს რაც შეეხება, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი წარმატებები იყო. მე საქართველოს მახსოვს პატარა ჩემი ბავშვობიდან, მახსოვს გაუბედურებული საქართველოს, როდესაც საბჭოთა კავშირი დაიშალა.